ხდებახლა ალეკო ელისაშვილი, მოქალაქეების ლიდერი. ბატონ ალეკო, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. გამარჯობა, მოგესალმებით. ბატონ ალეკო, პირველ რიგში მინდა გკითხოთ რეზოლუციის პროექტთან დაკავშირებით, თქვენ როგორ აფასებთ რეზოლუციის ტექსტს და აქვე მინდა გკითხოთ, თქვენ მოუწოდეთ მართველ გუნდს არაჩქარდნენ რეზოლუციის მიღებისას, რატომ? არაჩქარდნენ, იმიტომ რომ არ მინდა რომ ეს რეზოლუცია იყოს ერთი და ორი პარტიის ხარდაჭერილი რა. ეს არის საკითხი, განსაცდელში არის ჩვენი მეგობარი ქვეყანა, რომელიც ჩვენი დამოუკიდებელი ისტორიის მანძილზე ყოველთვის ჩვენ გვერდზე იდგა. რაღაც ჩვეულებრივ ქვეყანაზე ხო არა გვაქვს საუბარი, არა უკრაინელი მოხალისეები ისე რომ ორზანე ვალდებულება არ ქონდათ, აფხაზეთში მთელი ბატალიონი იბრძოდა არგო და ძალიან მაგრად იბრძოდნენ აფხაზეთში ნაომარი, ვინც არის ყველა მიცის, რომ მაგრად იბრძოდნენ და დაიღუპა არაერთი მათგანი აფხაზეთში, მუხადგვერდში სა რამდენიმე მებრძოლი უკრაინელი დაკრძალული და ამას გარდა გაიხსენეთ ჭუბერში, რომ ჩვენი დევლინები ავიდნენ. დაღლილები, დაქანცილსულები, მშიურები, სასოწარკვეთილები, 17 უკრაინული შეუმფრენი მუშაობდა მაშინ, რომ ისინი ჭუბერიდან ქუთაისში გადმოეყვანათ ჩვენი დევნილები. და ჩამოგდების საფრთხის ქვეშ, გადატვირთულობისგან ჩამოვარდნის საფრთხის ქვეშ, მაგრამ დღეს და ღამეს ასწორებდნენ უკრაინელი პილოტები, რომ ჩამოეყვანათ ეს ხალხი. ანუ და 2008 წელს გაიხსენეთ აქ რუსული თვითმფრინავები როგორ ბომბავდნენ, მაშინ მათი პრეზიდენტი იუშენკო ჩამოვიდა და რუსთაველზე იდგა და არ შეუშინდა ამ ამბავს და გვერდზე გვედგა. ჩვენი ტერიც ერთი გვყავს, საფრთხეც ერთი გვაქვს და ჩვენი ეს მეზობელი მეგობარი ქვეყანა ეხა არის განსაცდელში და მე დღეს ამას მოუწოდებდი ქართულოცნებას მთელი დღეა, რომ კარგი იქნებოდა რომ დავანებოთ ამ პარტიულ რაღაცებს თავი და ნაციონალურ მოძრაობა ქართულოცნება. უკრაინას ყველამ ერთად უნდა გამოუცხადოთ ხარდაჭერა განსაცდელში მყოფ მეგობარს, იმიტომ რომ ზუსტად იგივე საფრთხე ჩვენს გვემუქრება, ხო? ჩვენ გაცლებთ ადრე დაგვემუქრა ის საფრთხე და ამიტომ მე არ არის პარტიული ამბავი, მე რაც არ მომწონს არის ეს. თვითონ ტექსტი არის ძალიან კარგი, ერთადერთი რაღაცა აკლია რომ რუსეთის ფედერაცია დაკონკრეტეს იმ ტექსტში, თორე არის მოზომილი, აწონილი კი ბატონო. არ უნდა უჩხიკინებდეთ დღეს უთხარი კიდეც ქართულოცნებას რომ არ გაღიზიანების პოლიტიკას ვეთანხმები, ეხა ჩვენ რო ძლიერები ვიყოთ და ჩვენ რო ამერიკის ის ქონდა ეს ღონე და შეიარაღება, არ გაღიზიანება კი არა, რა ვიცი როგორ მინდა ისე ველა დაველაპარაკებოდ რუსეთს, მაგრამ ესეთი ქვეყანა ვართ, როგორიც ვართ, სამწუხაროდ და არ უნდა გავაღიზიანოთ, მაგრამ არ გაღიზიანება და სიბეჩავი არის ძალიან სხვადასხვა რამ. გასაგებია, რომ იყოს არ გაღიზიანებას და სიბეჩავის. ყველამ ერთად უნდა რაღაცაზე მაინც ხო უნდა შეუძლოთ შეთანხმება, რაღაცაზე მაინც ხო უნდა კონდეს საერთო აზრი და ჩვენი მეგობარი რო განსაცდელშია, აი ამაზე თუ ერთად შევძლებთ ერთობლივი რეზოლუციის მიღებას, იქნება ძალიან კარგი. თუ ვერ მივიღებთ, ხო იქნება ძალიან კარგი. ამაზე საუბრობდი მეც და მეც არაფერს. მოკლედ რომ მიპასუხოთ შემდეგ კითხვაზეც, თქვენ დღეს განაცხადეთ, რომ ნაციონალური მოძრაობის ბოიკოტი თავიდან ბოლომდე ამაო იყო. რა მოლოდინი გაქვთ? ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობა რეალურ გამოწვევებზე სამუშაოდ ერთვება საპარლამენტო საქმიანობაში? არ ვიცი მათ გუმანში რა აქვს სიმართლე გითხრათ და რას აპირებენ. ბოიკოტი რო ამაო იყო და ვერაფერს ვერ გახდნენ, ფაქტია, თან ეს როგორი ბოიკოტი იყო. მოდიოდნენ კომიტეტის დაწყების წინ ხელს მოაწერდნენ და მიდიოდნენ ხოლმე. ამას ხელს იმით აწერდნენ, რომ ხელფასე ვერ დაქვითოდათ. ანუ მაგისტვის მოდიოდნენ პარლამენტში, მაგრამ თვითონ არც კომიტეტის ხლომას ესწრებოდნენ, არც პარლამენტის საქმიანობაში მონაწილეობდნენ. პარლამენტი არ არის, არ ვიცი ხა ვისაც ფულის კეთება უნდა, მაგის შესაძლებლობაც არის ნამდვილად, მაგრამ პარლამენტი არის ადგილი, სადაც ხალხზე და ხალხის პრობლემებზე უნდა ფიქრობდეთ. ამისთვის არსებობს პარლამენტი. სხვა რაღისთვის კი არ, არც იმისთვის არსებობს, რომ მარტო მიშა-მიშას ყვიროდე, არც იმისთვის არსებობს, რომ ფული აკეთო, არც იმისთვის, რომ მაგიდაზე შემოხტე. ამიტომ ყველა თუ მოვინდომებთ ქართული ოცნებას და დანარჩენი ოპოზიციას, რომ საქმე ვაკეთოთ, შეგვიძლია რომ ამ ღარიბ ქვეყანას მიუხედოთ და მიხედვა დავიწყოთ პარლამენტიდან, იმიტომ რომ ჩვენ ვართ სახელმწიფოებრივად საპარლამენტო სახელმწიფო, სადაც ყველაზე მთავარი პოლიტიკური ორგანო არის პარლამენტი, რომელიც მთავრობასაც აკონტროლებს, მიმართულებასაც აძლევს, პასუხსაც ხოვს. არის იდეების გენერირებაც უნდა ხდებოდეს, რომ როგორ უშველოთ ამ ქვეყანას, ამ გაჭირვებულ ხალხს, რა შეიძლება გავაკეთოთ, ეკონომიკა, ჯანდაცვა, ამ მიმართულებით. ხო და თუ ყველა მოვინდომებთ ნაციონალურ მოძრაობა, მე და ლევანი ვარ ძალიან მომდომებულები ჩვენი პარტიიდან, მაგრამ ორნი ვართ. ნაციონალური მოძრაობა არის 35-37. ყველა ერთად თუ მოვინდომებთ, ვამუშაობთ კარგად ქართულოცნებასაც, გავაკონტროლებთ კიდევაც და ყველაფერს გავაკეთებთ. თუ იმისთვის შემოყვალო, რომ მაგიდაზე შეხტე და იყვირო და იწილო და მარტო სააკაშვილი გეკეროს პირზეც და მარტო სააკაშვილის ფოტო გქონდეს ხელში, არ ვიცი ხა, ეგეც მათი არჩევანი არის, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ხალხზე ვილაპარაკო და ქვეყანას და მარტო სააკაშვილზე არ ვილაპარაკო. მადლობა ბატონ ალეკო, ალეკო ელისაშვილი მოქალაქეების ლიდერი იყო ჩვენი სტუმარი.